რამდენი რამე ნიუანსია გათვალისწინებული, ვერ იტყვი, რომელი დადებითად მოქმედებს, რომელი უარყოფითად. ეს არის ფორმულა, რომელთაც ეს არის ტექნოლოგიები, ახალი ტექნოლოგია, ტექნოლოგია და კომპიუტერულად ითვლება ნამდვილად ქულათა რაოდენობა. ანუ პროგრამისტებმა ყველაფერი ჩადეს ამ დათვლის პროცესში. ანუ ეს მთლიანად არის პროგრამაზე დამოკიდებული თუ? ხა, პროგრამაზეც არის დამოკიდებული და რა თქმა უნდა დეკლარაციას ავსებს ჩვენი აგენტი, ხელს აწერს თვითონ ბენეფიციარი, ეთანხმება შევსებულ დეკლარაციას, რა თქმა უნდა, თუ არ ეთანხმება, ხელს შეუძლია ხელი არ მოუწეროს, თუ ეთანხმება, გამოდის, რომ იგივე შედის კომპიუტერულ პროგრამულად და ითვლება ქულებად. ბავშვები თუ არიან ოჯახში, ამას თუ აქვს რაიმე გადაწყვეტილება? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მცირე წლოვან ბავშვებს, მეძუძურ დედებს. ციხთად აქცენტი პროგრამამ გააკეთა მრავალშვილიან და ცირეწლოვან ბავშვებზე. აი ტექნიკას რაც შეეხება, ადრე ჰქონდა ამას მნიშვნელობა? არის წერება, არაფერი არ წერება, არც თუ არის ახლა პლაზმური ტელევიზორი, თანამედროვე რაღაც ისეთი, თუ არის უცხოური მანქანა, ისი წერება, სხვა ისეთი ტექნიკა, ჩვეულებრივი ყოფა ცხოვრებაში რაც გჭირდება, სარეცხის მანქანა, მაცივარი, ესეთი არაფერი, არც კომპიუტერი, არც DVD, არც არაფერი აღარ იწერება. მერი ყაჭიაშვილს დახმარება შეუწყდა 2014 წლის აგვისტოდან. მას მერე და მოვიდა ცოტათ მაღალი ქულა. მას მერე მოვიდა გადამოწმების ხვეწახით, ასე 4 წლიანი დავშვა და სიებში ამოვიდა და წავიდა სოციალური აგენტი. სოციალური აგენტი რომ მივიდა, ოჯახში რამდენიმე ვიზიტი განახორციელა სოციალურმა აგენტმა. ყოველჯერზე ხვდებოდა მხოლოდ ქალბატონი მერი. აცხადებდა რომ ვარ 7 სული და ყველაზე უნდათა დეკლარაციის შევსება, მაგრამ ვერც ერთხელ ოჯახის სხვა წევრებთან შეხვედრა ვერ მოხერხდა. ამდენად და არც დოკუმენტები არ ქონდა შესაბამისი პირადობის მოწმობა, ბავშვების დაბადების მოწმობა, რომ შესაბამისი დაიფიქსირებინა დეკლარაციაში. შესთავაზა ჩვენმა სოციალურმა აგენტმა, რომ შეავსებდა დეკლარაციას 2 წელზე, ანუ მერიზე და მის მეუღლეზე. რასაც მან უარი განაცხადა და არ შეავსებინა დეკლარაცია და ამის გამო დღემდე შეჩერებულია ეს. რაც შეეხება ამის დაავადებას, აქვს რომ ჰეპატიტი აქვს, ამის დამადასტურებელი დოკუმენტები. სოციალური აგენტის გადმოცემით მან განუმარტა, რომ შეეძლო ფორმაასი ან შესაბამისი დოკუმენტი მოეტანა ჩვენთან და დეკლარაციას ხელახლა შეუფსებდით და ეხლა შეუძლია მას, რომ მოგმართოს თუ რეალურად ნამდვილად 7 სული ცხოვრობს იქ, შემოვიდეს განაცხადი გააკეთოს ჩვენთან განყოფილებაში და დაიწყებთ ხელახლა გადამოწმებას და ოჯახის შესწავლას. და შეიძლება გია სოლომნიშვილის ამ შემთხვევაში დაკარგა დახმარება? გია სოლომნიშვილის ოჯახის ოჯახში ფიქსირდება 3 სრულწლოვანი არაპენსიონერი წევრი. ახალი მეთოდოლოგიით დაითვალა ქულები და ამათაც არ აქვს ძალიან მაღალი ქულა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დახმარების დანიშნვას არ ითვალისწინებს. სამივე არის ახალგაზრდა, სპეციალური სტატუსი ჯანმრთელობის გამო არ გააჩნიათ არცერთს. აქვთ საკმაოდ მოზრდილი ბინის ფართი, აქვთ მიწის ნაკვეთი და მცირე, მაგრამ შემოსავალი კერძო საქმიანობიდან. სავარაუდოდ ამ ყველაფერმა ზოგმა დადებითად, ზოგმა უარყოფითად იმოქმედა ქულების დაცვაზე.